და სტიქიდან დღის სხვა თემებზე გადავინაცვლოთ. მოწესრიგებელი მიწისქვეშა კომუნიკაცია და ქალაქის დიდი ნაწილი პარკინგის გარეშე. ბათუმში საცობების პრობლემაზე საუბრისას სფეროს სპეციალისტების ნაწილი სწორედ ამ მიზეზებს ასახელებენ. ქალაქის მერი კი ქუჩებში გაჩერებული მანქანების კოლონის შესამცირებლად ცალმხრივი მოძრაობის შემოღების საჭიროებაზე საუბრობს. შეამცირებს თუ არა ბათუმში საცობებს სატრანსპორტო სისტემის განვითარების 10 წლიანი გეგმა. კითხვაზე პასუხი თამარ კიკნაძის რეპორტაჟში. წლის ბოლოდან ქალაქში საზოგადოებრივი სატრანსპორტო სისტემის გაუმჯობესებაზე მუშაობა იწყება. მოხსნეს თუ არა სამარშრუტო ხაზების ოპტიმიზაცია ქალაქში საცობების პრობლემას, თვითმმართველობაში ცალსახა პასუხისგაცემა უჭირთ. საქალაქო ტრანსპორტის განყოფილებაში ამბობენ, რომ ოქტომბერში მერიის მიერ 19800 ლარად შეძენილი პროექტი ხაზების გადანაცვლებასთან ერთად განსაზღვრავს სამარშრუტო ტაქსების გაჩერების ადგილს, ასევე ტერმინალებს ბოლო გაჩერებისათვის, რაც გადატვირთულ მოძრაობას გაუმჯობესებს. ერთ-ერთი მთავარი თემა არის სამარშრუტო ტაქსი მისადმის ავტობუსებისათვის, გაჩერების ადგილების განსაზღვრა, რაოდენობების განსაზღვრაც, შეიძლება თანხმედრი ხაზების რაღაც გადანაწილება მოხდეს, ამ განიპირთება ქალაქის ქუჩებით. ამავე ლოგიკით სატრანსპორტო სისტემის განვითარების 10 წლიანი გეგმა, რომ განსაზღვრულ შედეგს გამოიღებს, დარწმუნებულია პროექტის ავტორიც. შპს სონდერს ჯგუფის დირექტორი ამბობს, რომ თუ კი მერია სამშოების გეგმის მიხედვით გაატარებს, შედეგი ნაწილობრივ ერთ წელში გამოჩნდება. როცა და უფრო მეტად დაგირეგლება, მაშინ უფრო თავისუფალად მოძრავს, თავისთავად ყველაფრით, ანუ ავტობუსებით და მანქანებით და ორაპირი უფრო სესრუკში იქნება. სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის წარმომადგენელი აცხადებს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ოპტიმიზაცია სატრანსპორტო სისტემის განვითარების მხოლოდ ერთი კომპონენტია. საცობების პრობლემის სრულად გადაჭრისათვის კი აუცილებელია განვითარების საერთო გეგმა, სადაც გათვალისწინებული იქნება პარკირების სეგმენტი. ქალაქმა უნდა შექმნას ისეთი ინფრასტრუქტურა, რომ მე როგორც მოქალაქეს, ორგანიზაციას თუ ტურისტს შემეძლოს პარკირება და შემდეგ მომაწოდოს ისე სერვისი გადაადგილების, რომ მანქანის გარეშე ფეხით თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტით შემეძლოს მის დანიშნულების ადგილამდე მისვლა. ბათუმის მასშტაბით ეგრეთ წოდებული ფარეხის ტერიტორია ერთ-ერთია, სადაც საცობების პრობლემა ყველაზე მწვავედ დგას. ქალაქის მერი საკითხის მოგვარებას ქუჩების რეაბილიტაციასა და რიგ ქუჩებზე ცალმხრივი მოძრაობის შემოღებას უკავშირებს. ამ მონაკვეთში მთლიანად მოძრაობა სანამ შემოვლითი გზა ჩვენ არ გვექნება სარეაბილიტაციო, რომელიც გვაქვს ბაგრატიონი, ერისთავი, გოგოლის ქუჩის მონაკვეთი, მოძრაობა შეჯერობით ვარეგულირებთ ჩვეულებრივად. აღდგენა როდესაც მოხდება მთლიანად საფარის და გზისავალი ნაწილისა და ტროტუარებისაც, ეს საკითხი თავისთავად დარეგულირდება. ქუჩებში ცალმხრივი მოძრაობის წესების შემოღება ბათუმისათვის, რომ ყველაზე მომგებიანია, საკრებულოს წევრი თენგიზ აფხაზავაც ადასტურებს, თუმცა ტექნიკის მეცნიერებათა დოქტორი განმარტავს, რომ პრობლემაზე ფიქრი იმდრომდე უშედეგოა, ვიდრე ქალაქში გზებისა და მიწისქვეშა სისტემების რეაბილიტაცია არ დასრულდება.